აჭარის საპატრულო პოლიციის მთავარი სამმართველოს თანამშრომლების მიერ მიმდინარე წლის 21 დეკემბერს დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შეინახა გადაზიდვის ფაქტზე დაკავებული იქნა საქართველოს მოქალაქე, რომელსაც აღმოაჩნდა 15 ბაშად დაფასოვებული ნარკოტიკული საშუალება. აღნიშნული პიროვნება დაკავებულია მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 272 მუხლის მეორე ნაწილით. აქვე პუნქტით, რაც ითვალისწინებს 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას.